job, attends, je vais là-bas. ძალიან მნიშვნელოვანი პროგრამაა. მინდა თითოეულ ინსტრუქტორს მადლობა გადაუხადო. ვინაიდან მათ მიერ გაწეული შრომა ნამდვილად ღირს აიმ სიხარულად, რაც დღეს ჩვენ ვნახეთ აი ამ ჩვენ მებრძოლებში. თან უნდა დაგვაუწყეს, რომ ეს ზუსტად ესის ბიჭები არიან, რომლებიც თავის მისიისთვის გაემგზავრებიან ჯერ გერმანიაში, მე გერმანულ კონტინგენტთან ერთად გაემგზავრებიან ავღანეთში საკმაოდ რთული მისიის შესრულებას.